თული არქეოლოგიისად. Armazis Revis, archaeologuri gadhrebis drus aghmochenili zeglebis damushavebisas da mati analizisas. Is qovltvis idga Ivane Javakhishvilis, Simon Janashis da sva archaeologta gvertit. Tsnobil gamotsemashi tsxeta pirveli, romelshits Armazis Revis archaeologuri zeglebia ganxiluli, arertkhel shevqtebit aghmochenili zeglebis profesiul petrografiul gansazpras, romelits ekutnis Giorgi Dzotsenidzes. Ასეთივე ყურადღება გამოიჩინა სარკინეს არქეოლოგიური ძეგლების გამოკვლევისას, როდესაც მიუთითა იმ მადნის საბადოებზე, საიდანაც შესაძლოა მოტანილი ყოფილიყო ეგრეთ წოდებული რკინის ქვა. გიორგი ძოტენიძე იყო იშვიათი და მზრუნველი მამა დიდი ოჯახისა, სადაც ყოველთვის სუფევდა ურთიერთ პატივისცემა, სიყვარული და მკუთრუება. Ეს იყო განსაცვიფრებლად თავმდაბალი, კეთილშობილი სულის ადამიანი. ასე იგონებს მას ალექსანდრე სიდორენკო, საბჭოთა კავშირის მეცნიერებათა აკადემიის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, მისი კოლეგა და მეგობარი. Ანუ გიორგიზე, მე ძალიან ბევრი თქმა შემიძლია, როგორც მეცნიერზე, როგორც მოქალაქეზე, როგორც ადამიანზე. მაგრამ მე დღეს მინდა მაინც ძირითადი ყურადღება ბატონ გიორგის ადამიანურ თვისებებზე გავამახვილო. ბატონ გიორგი უაღრესად გულთბილი და ყურადღებიანი კაცი იყო. ბატონ გიორგის და მე განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა ერთმანეთთან, რაც მომდინარეობდა იქიდან, რომ Patan Giorgis da mamachems, patan Giorgis ojaxs da mamachems ojaxs didi khnis akhlo megobroba akavshirebdat. Sheleba itkvas me patan Giorgis tvalzin gavezarde. Mis ganquratoba maxsos Tbilisis, kargat maxsos Tbilisis plus ganalobashi daqebuli su patarob bashobidan. Dasatsqeshi diakh misgan ara ertis sachukari memiqia zirtara tsignebi rasakurulia. Dasatsqeshi es ipo sabavsho literatura, shemdeg rutsets me tsamoizarde da titon geologi gavti. Geologiuri და სპეციალურ არაგეოლოგიური ციგნებიც. Garda მისი საკუთარი სამეცნიერო ნაშრომებისა, მისგან არაერთი საჩუქარი მიმიღია, არაერთი ციგნი მიმიღია საჩუქრად, ძალიან უთვილი წარწერებით, ну, ძვირფას და საყვარელ და ასე შემდეგ. Რეკლეს და ყოველთვის აწერდა გიორგი ძოწენიძე ან გიორგისაგან. მაგრამ აი აქ ძალიან საცუდად ვინაღა მე ერთ ციგს. ეს არის ილუსტრირებული გერმანულ-რუსული ლექსიკონი, რომელიც რომელსაც წარწერა აქვს გაკეთებული დათარიღებული 67 წლის 20 მარტით. ბატონ გიორგი ერთ-ერთი მოგზაურობიდან დაბრუნების შემდეგ მან მაჩუქა ეს ციგნი და მიუხედავად იმისა, რომ მე ამ დროს უკვე 99 წლის კაცი ვიყავი, ასეთი წარწერა გაუკეთა ერეკლეს ძიე გიორგისაგან. ასე მე მას არასოდეს არ მიმართავდი, მიუხედავად ჩვენი ახლო დამოკიდებულებისა. მას მე ბატონ გიორგის მიმართავდი ყოველთვის, მაგრამ აი ამ ძიე გიორგით მან გამოხატა თავისი დამოკიდებულება ჩემდამი. Da გამოხატა ის, რომ მისთვის მე ისე პატარა ბეჭა დავჭი, რომელიც მის თვალწინ გაიზარდა. Მინდა ერთი ეპიზოდი მოვიგონო. მოხდა ისე, რომ ბატონი გიორგის მოლოდნელი გარდაცვალების ამბავი მე უცხოეთში შევიტყვე, მაშინ ბულგარეთში გახდით მივლინებით. ეს იყო 76 წლის 5 მაისი, როგორც მოგეხსენებათ. მეორე დღესვე ეს ჩემთვის ცნობილი გახდა და ის საშუალება მომეცა დამენახა თუ როგორ უყვარდათ ბატონი გიორგი და როგორ პატივსცემდნენ ბატონ გიორგის მისი უცხოელი კოლეგები. ეს საკმაოდ დიდი ფორუმი იყო, მოდიოდნენ ჩემთან მის მძიმრებიდან ბატონ გიორგის მოულოდნელ გარდაცვალებას და მეუბნებოდნენ სიტყვებს, რომლებმაც კიდევ ერთხელ დამანახა მე თუ როგორი დიდი იყო ბატონ გიორგი, როგორც მეცნიერი, როგორც მოქალაქე, როგორც ადამიანი. ერის წინაშე, სამშობლოს წინაშე ვალმოხდილი წავიდა ჩვენგან აკადემიკოსი გიორგი ძოწენიძე. დიდი მამულიშვილი, გამოჩენილი მეცნიერი, სანიმუშო მოქალაქე, ცნობილი სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწე. მრავალი ჩანაფიქრი დარჩა განხორციელებელი, მაგრამ მას დარჩნენ მიმდევრები მთელს მსოფლიოში, მოწაფეები, რომლებიც ხორცს ასხამენ და ავითარებენ თავისი მასწავლებლისა და კოლეგის იდეებს.
დასწორეთ ეს არის აკადემიკოს გიორგი ძოწენიძის დიდი ღვაწლისა და ამაგის დაფასება მისი უბუდავება გადაცემა ბატონ გიორგიზე გვინდა დავამთავროთ მისი მეგობრისა და კოლეგის აკადემიკოს გიორგი თვალჭრელიძის მოგონებით მეხსიერებაში სრულიად გარკვევით ჩამრჩა მისი სიცილი ალალი და ცრემლებამდე თავშეუკავებელი ასე შეიძლება იცინოდეს მხოლოდ სულით სპეტაკი, გულითად, კეთილი, გულღია ადამიანი. ის მართლაც ასეთი იყო, ჩვენი საოცარი მეგობარი, კავკასიის ერთ-ერთი გამოჩენილი გეოლოგი. სწორედ ასეთად იცნობდნენ გიორგი ძოწენიძეს და ასეთი დაახსოვდა იგი ყველას. Ուսանում ჩვენი գրողնից արծույս է շորեու ծարսուս, էտի շեղդի դուսնավոր ամեշեամջներ։ Ռոգուսնոբիլի է մեուցի սաղկունից դասացկիշի չվենշի էրտիանատի պետքա սամեց նիրոգենմա։ Քաթոլի ախալգազրդեբի էթա տեւրձոդնեն իմ սիզնեն լևս, ռոմլեբից բունեբրեվիա արակալ դա թախլա չեկնու քրեգանաշի։ Սորի դիսին իպան շեմգոնշի ճեշմարեպի սախալխո մասովլեբլեբի, սախալխո իքմեբի, սախալխո մողոցեբի դա մեծնիերեբի։ Սորի դասետի գամորչեուլի սազոգադո մողոցե դա մեծնիերի իխո ակադեմիկոսի Գիորգի Ձոցենիձե, ռոմլմաց ծմինդած մինդա մողոլեոբադ միչնիա ախալի քաթոլի մեծնիերեբի սաղորձինեբա։ Դայբադա 1910 წლის ათებერვალს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და 1931 წლიდან იქვე ეწეოდა პედაგოგიურ მოღვაწეობას. იყო მინერალოგიისა და პეტროგრაფიის კათედრის გამგე, ხოლო 1958-59 წლებში უნივერსიტეტის რექტორი. მუშაობდა აგრეთვე გეოლოგიის ინსტიტუტში, სადაც ხელმძღვანელობდა გამოკვლევებს ვულკანოლოგიისა და ლითოლოგიის დარგში. სახელმწიფო და ლენინური პრემიების, აგრეთვე უნივერსიტეტისა და რუსეთის მრავალი საბუნებისმეტყველო საზოგადოების პირველი პრემიების ლაურეატი, საკავშირო და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიების სხვადასხვა საპრობლემო საბჭოს და კომისიის თავმჯდომარე გიორგი ძოწენიძე, სხვაგვარად ჭრეთდა ქართული მეცნიერების მომავალს და ეროვნულ ძალებს ანიჭებდა გადამწყვეტ როლს. ამიტომაც რუსთა საბჭოთა კავშირის გეოლოგთა ეროვნული კომიტეტის თავმჯდომარე დაირჩიეს, თავის გამოსვლაში აღნიშნა: ჩვენი მდიდარი საბუნებისმეტყველო მეცნიერების შესწავლა მხოლოდ უცხოელ და კერძოდ გერმანელი მეცნიერებისაგან იყო მოსალოდნელი. ეგი ფიქრობ, რომ ეს საქმე პირველ ყოვლისა ქართველებმა უნდა იკისრონ. თუ ვინმე შეუძლია ეს პირველ რიგში ქართულ მეცნიერებს, ამისთვის საჭირო არა ევროპელებს ველოდოთ. ამ გარემოებამაც წარმართა ჩემი სამეცნიერო ინტერესი. მე განვიზრახე ჩემი წვლილის შემეტანა ამ დიდ თავისთავად საჭირო და აუცილებელ საქმეში. ეს არ იყო მხოლოდ მეცნიერის სიტყვები. მაშინ გიორგი ძოწენიძე გამოჩნდა როგორც ერიშვილი და ჭეშმარიტი მოქალაქე. ამიტომაც იყო რომ იგი სამეცნიერო მოღვაწეობასთან ერთად სხვადასხვა დროს თავად ხელმძღვანელობდა გეოლოგიურ საძიებო სამუშაოებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. მაგრამ გიორგი ძოწენიძის უპირველესი მოწოდება მაინც მეცნიერული მუშაობა იყო. არაჩვეულებრივად დიდი ერუდიცია, განსაცვიფრებელი მეცნიერული ალყო და თავისი საქმისადმი თითქმის ფანატიზმამდე ასვლის სიყვარული აძლევდა საშუალებას რომ წინასწარ ეგზნო და გადაეწყვიტა ურთულესი პრობლემები. გიორგი ძოწენიძეს ბულგარეთის და ლონდონის გეოლოგიური, ამერიკის შეერთებული შტატების გეოგრაფიული საზოგადოების წევრს მთელ მსოფლიოში იცნობდნენ. ხოლო ჩვენში ამ იშვიათ მეცნიერსა და კოლორიტურ პიროვნებას, თუნდაც იმის გამო გაიხსენებენ, რომ მან საფუძველი ჩაუყარა ახალ მეცნიერულ მიმართულებას, რომ იგი თავად იყო მრავალი საბადოს აღმომჩენი, რომ ის მოწაფე და რიცხვი რამდენიმე ასეულსაც კი აჭერბებს. და აქედან ისიც ნათელია თუ რა წვლილი აქვს მას შეტანილი დღევანდელი ქართული გეოლოგიური მეცნიერების აღორძინების საქმეში. მათ გეოლოგიაში ორი სრულიად ახალი დარგის, ლითოლოგიისა და პალეოვულკანოლოგიის განვითარებას ჩაუყარა საფუძველი. მის მიერ შექმნილ ახალმოწყობას დარვინის აღმოჩენის შემდეგ მომხდარ გადატრიალებას ადარებენ საბუნებისმეტყველო მეცნიერებაში. მუშაობა ჯერ კიდევ მეხუთე კურსის სტუდენტმა დაიწყო და დროთა განმავლობაში ყველა იმ წარმატებას მიაღწია, რაზეც დამწყებ მეცნიერს მხოლოდ ოცნება შეეძლო. საქართველოსა და საბჭოთა კავშირის აკადემიის ნამდვილი წევრი, საბჭოთა კავშირის გეოლოგთა ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე, საკავშირო და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის არაერთი საპრობლემო საბჭოსა და კომისიის თავმჯდომარე, სახელმწიფო და ლენინური პრემიების ლაურეატი, ბულგარეთის, ამერიკის შეერთებული შტატების, ინგლისის ვულკანოლოგთა და სედიმენტოლოგთა საერთაშორისო საზოგადოების წევრი, უნივერსიტეტის გეოგრაფია-გეოლოგია
ფიზიკის ფაკულტეტის დეკანი, კათედრის გამგე პროფესორი, შემდგომ უნივერსიტეტის რექტორი, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოს მდივანი, ვიცე-პრეზიდენტი, პრეზიდიუმის წევრი და ეს არასრული ჩამონათვალი იმ რეგალიებისა, რომელსაც გიორგი ძოწენიძემ მიაღწია. მისმა აღმოჩენამ სრულიად ახალი ასპარეზი გაუხსნა პეტროგრაფიის სფეროში მომუშავე მეცნიერებს. საქართველოში რამოდენიმე დარგს ჩაუყარა საფუძველი და განავითარა კიდევაც. ეს არის მას პალეოვულკანოლოგია, ლითოლოგია და ბოლოს სრულიად ახალმა დარგმა ვულკანიზმის როლმა დანალექი ქანებისა და მადნების წარმოშობაში მას საერთაშორისო ავტორიტეტი მოუპოვა. ამ დარგისადმი მიძღვნილმა შრომებმა დიდი გამოხმაურება ჰპოვეს არამარტო ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებში, არამედ მათ ფარგლებს გარეთაც. გიორგი ძოწენიძის გარდაცვალებით მსოფლიო მეცნიერებამ აუნაზღაურებელი დანაკლისი განიცადა. წერდა აკადემიკოსი მენელი, ახლა მისი მეგობრების, მისი მოწაფების პირდაპირი ვალია ხელი წააშველონ იმ დროშას, რომელიც ასეთ სიმაღლეზე ასწია მეცნიერმა. მასთან მუშაობა განიჭებდა სიამოვნებას, რადგან იგი ადვილად ამყარებდა კონტაქტს ადამიანებთან, ავლენდა ღრმა გაგების, ადამიანის სულში ჩაწვდომის უნარს, მისთვის ჩვეული დელიკატურობით გთავაზობდა რჩევას. გორდონ გროსი, კანადის გეოლოგიური სამართლოს რესურსების მთავარი გეოლოგი, პატარა საქართველოს დიდი წარმომადგენელი, ჩვენი პლანეტის ცეცხლოვანი წარსულის დიდი მკვლევარი, ასე უწოდებდა მას კანადის მეცნიერებათა აკადემიის 24 მსოფლიოს გეოლოგიური კონგრესის პრეზიდენტი რობერტ ფოლიპს. გიორგი სამსონიჩი обогатил мировую науку. Вот эти взгляды Георгия Самсоновича, они явились не только крупным вкладом в мировую геологическую литературу, но они послужили для геологов-практиков. Мохта Исером Батони Георгис Молодин и Гардасолеви Самбави, мы уцхоечи шевитве, машин Бугаречи гахтит мемлиневит. Сашолеви Момеца, даменаха ту рогур უყვარდათ ბატონი გიორგი და როგორ პატივს სემდნენ ბატონ გიორგის მისი უცხოელი კოლეგები. ეს საკმაოდ დიდი ფორუმი იყო, მოდიოდნენ ჩემთან, მისამძიმრებდნენ ბატონ გიორგის მოულოდნელ გარდაცვალებას და მეუბნებოდნენ სიტყვებს, რომლებმაც კიდევ ერთხელ დამანახა მე თუ როგორი დიდი იყო ბატონ გიორგი, როგორც მეცნიერი, როგორც მოქალაქე, როგორც ადამიანი. გიორგი ძოწენიძე, გეოლოგიის თეორეტიკოსი და პრაქტიკოსი, მის მიერ ათეული წლების წინ აღმოჩენილი და შესწავლილი წიაღისეული საბადოები ჯერ კიდევ ბოლომდე ათვისებული არ არის და შესაძლებელია საქართველოს მომავალი ეკონომიკის საფუძველი სწორედ ეს გახდეს. რაც შეეხება ქართულ არქეოლოგიის განვითარებას, სწორედ მან ჩაუტარა პეტროგრაფიული ანალიზი არმაზის ხევის გათხრების დროს აღმოჩენილ სიძველებს. დედამიწის იურული ვულკანიზმი, ასე ეწოდებოდა იმ ნაშრომს, რომელიც მეცნიერს დაუსრულებელი დარჩა და რომლის დასამთავრებლად როგორც გარდაცვალების წინ ბრძანა 2 წლის სიცოცხლე კიდევ სჭირდებოდა. გიორგი ძოწენიძის პიროვნება ვერცი თანამდებობებმა შეცვალა, რომელიც წლების მანძილზე ეკავა. როგორც თავად თვლიდა, ადამიანის კულტურის ერთ-ერთი ნათელი გამოხატულებაა მისი უნარი ადამიანებთან ურთიერთობის დამყარებისა. რაც უფრო კულტურული ადამიანი, რაც უფრო მაღალი თანამდებობა ან გამორჩეული მდგომარეობა აქვს საზოგადოებაში, მით უფრო მოგრძალებული და თავაზიანია, მით უფრო ყურადღებიანია სხვის მიმართ. თვითონ ამ პრინციპით იცხოვრა ადამიანმა, რომელმაც ახალი ეპოქა შექმნა მსოფლიო მეცნიერებაში და რომელსაც თავის დროზე ასეთი შეფასება მისცა კონსტანტინე გამსახურდია. გიორგი ძოწენიძე ეს ერის რჩეულთაგანია. გამარჯობა გიორგი. გიორგი, როგორ გესმის ჩემი? გამარჯობა გიორგი, საიუბილეო საღამომდე სულ რამოდენიმე წუთი დარჩა, როგორც აღმოაჩენთ, ახლა ჩვენ ვიმყოფებით სწორედ გეოლოგია გეოგრაფიის კათედრაზე, სადაც ძალიან დიდი მზადება არის. დღეს არის, როგორც ჩვენ აღნიშნე, 90 წლისთავი იმ ადამიანისა, რომელმაც სრულიად ახალი ეპოქა შექმნა არა მხოლოდ ქართულ, არამედ მსოფლიო გეოლოგიურ მეცნიერებაში. მე მინდა მის ერთ-ერთ მოწაფეს, ქალბატონ ნუნუ ქამხაძეს გადავცე სიტყვა, რომელიც მასზე უფრო უკეთ ისაუბრებს. ბატონი გიორგი დიდი მეცნიერი იყო, დიდი საზოგადო მოღვაწე და დიდი ადამიანი. ბატონმა გიორგიმ თავი დაგვამახსოვრა ჩვენ თავისი კეთილსინდისიერი დიდი ბუნებით. აი უკვე 25 წელია ის ჩვენს გვერდით არ არის, მაგრამ ჩვენ მისი შრომებით სარგებლობთ.
მისი იდეებით ხემძღვანელობთ და წარმოიდგინეთ იმას, რასაც არ გააკეთებს ალბათ ძალიან ბევრი შვილი, 25 წლის განმავლობაში არ არსებობს ბატონ გიორგის დაბადების დღე, რომ ჩვენ მისი მოწაფეები სპონტანურად არ მივიდეთ მის სასაფლაოზე და თითო ყვავილი არ დავდგათ. არ დავდოთ. ბატონი გიორგი დიდი მეცნიერი იყო, ამის დიდი დასტური, თუნდაც ის არის, რომ მთელ გეოლოგიური სამყაროდან გამოჩენილი გეოლოგების და მეცნიერების გვერდით მხოლოდ ბატონი გიორგი იყო საკავშირო აკადემიის ნამდვილი წევრი, აკადემიკოსი. მაშინ, როცა მოსკოველი მეცნიერები და საკმაოდ გამორჩეული მეცნიერები თავისი ნებით მიდიოდნენ გადასახლებაში ნოვოსიბირსკში, რომ იქიდან რაღაც ლგოტები ჩამოეტანათ და საკავშირო აკადემიის აკადემიკოსები გამხდარიყვნენ. ბატონმა გიორგიმ დაიმსახურა ეს, ნამდვილად დაიმსახურა და დღეს მე დამირეკეს მოსკოვიდან აკადემიის ინსტიტუტებიდან და ყველა ინსტიტუტში გამოკრულია განცხადება, რომ დღეს ტარდება საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის გეოლოგიურ ინსტიტუტში დიდი იუბილე ბატონ გიორგისადმი მიძღვნილი და სამეცნიერო სესია. სწორედ დიახ. აი, უფრო კონკრეტულად და უფრო დაწვრილებით იმის შესახებ, თუ კონკრეტულად რა სფეროში გააკეთა ესეთი გაკვალა გზა ბატონმა გიორგი ძოწენიძემ, ამის შესახებ გეოლოგიურ ინსტიტუტის დირექტორს ბატონ მირიან თოფჩიშვილს მინდა კითხვა.